ეთერშია კურიერი 9 საათზე. ზალუდ უმაშულთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. მშვიდობის რუსთავის ოპერატორის მიერ გადაღებული კადრები ოკუპირებულ აფხაზეთში იუნესკოს გადაეცა. ბედისა და ილორის მონასტრების შესახებ დოკუმენტაცია პარიზში პირადად საქართველოს კულტურის მინისტრმა ჩაიტანა. უკვე ცნობილია იმ მოთხოვნის შინაარსიც, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაცია მოსკოვს გაუგზავნის. იუნესკო ქართული ტაძრების შესასწავლად ოკუპირებულ რეგიონში სპეციალისტების შეშვებას ითხოვს. ამ დროისთვის აფხაზეთის ტერიტორიაზე 100-მდე ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლია და მათი დიდი ნაწილი განადგურების პირასაა. რუსეთის უარის შემთხვევაში ეს ფაქტი კულტურული გენოციდის აღიარების ტოლფასი იქნება. მალე იუნესკო რუსეთისგან საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ძეგლების მდგომარეობის შესასწავლად ქართველი და უცხოელი სპეციალისტების შეშვებას მოითხოვს. გადაწყვეტილება საერთაშორისო ორგანიზაციაში ქართული მხარის ოფიციალური მიმართვის შემდეგ მიიღეს. საქართველოს კულტურის მინისტრმა პარიზში რუსთავი 2-ის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ილორის ტაძარში გადაღებული ვიდეო მასალაც ჩაიტანა. ნიკარაგუასა და იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის განყოფილების ხელმძღვანელთან შეხვედრის დროს გაირკვა, რომ ორგანიზაცია უკვე ელოდება გაეროს უსაფრთხოების ოფისის გადაწყვეტილებას, რის შემდეგაც მოსკოვში ნოტას გაგზავნიან. ეს ადგილი არის სამხედრო ძალების მიერ ოკუპირებული და როგორც კი გაერო მისცემს ამ უფლებას, ესენი რუსეთის მიმართ დააყენებენ მოთხოვნას, რომ დაშვებული იყვნენ ქართველი სპეციალისტები, ასევე უცხოელი სპეციალისტებთან ერთად, რომ ნახონ, შეაფასონ და დააფიქსირონ ის ცვლილებები, რომელსაც ადგილი ჰქონდათ ორივე ძეგლზე. უცნობია დააკმაყოფილებს თუ არა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის მოთხოვნას რუსეთის ხელისუფლება, მაგრამ ამის მიუხედავად თბილისში მიიჩნევენ, რომ იუნესკოს გადაწყვეტილება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე კულტურული გენოციდის აღიარებას ნიშნავს და რუსეთს ამ მოთხოვნაზე რეაგირება აუცილებლად მოუწევს. მას შემდეგ რაც ამას აქვს საერთაშორისო შეფასება, რომ ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები, ჩვენი სამართლებრივი ბაზა იმისთვის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში მკაცრად დავაყენოთ საკითხი კიდევ უფრო გაიზარდა. აქ მიმდინარეობს ქართული კულტურული მემკვიდრეობის სრული განადგურება. ჩვენ ყველამ ვიცით რესტავრაციის შესახებ, რომელსაც უწოდებენ მასზე ჩატარებულ გარკვეულ მოქმედებებს ამ ძეგლებზე ჩვენი ყოველგვარი ჩარევის და ყოველგვარი კომპეტენტური ადამიანების პროექტირების გარეშე. ამ დროისათვის ოკუპირებულ აფხაზეთში 100-მდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია შემორჩენილი. ყველაზე საგანგაშო ილორისა და ბედიის მონასტრების მდგომარეობა. სამონასტრო კომპლექსების აღდგენა აფხაზეთის თვითგამოცხადებულმა პატრიარქმა და მთავრობამ თბილისის ნებართვის გარეშე გადაწყვიტა. უკანონო სარესტავრაციო სამუშაოების შედეგად მთლიანად განადგურებულია მეფე ბაგრატ მესამის ერთადერთი ფრესკა და გამქრალია ილორის მონასტრის პირვანდელი იერსახე. ილორის ტაძარი არის აბსოლუტურად გადაკეთებული და არის აბსოლუტურად სხვა არქიტექტურა. ასევე ბედიაში მოწმენი ვხდებით იმისა, როდესაც ბაგრატ მესამის უნიკალური ფრესკა იღუპება, მიმდინარეობს შავი არქეოლოგია, ანუ ნელ-ნელა ხდება მიზანმიმართული წასვლა ქართული კვალისა. საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტებმა და ქართველმა სპეციალისტებმა უნდა გაარკვიონ, თუ რა მდგომარეობაშია ქართული კულტურული მემკვიდრეობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ვინ არის დამნაშავე ძეგლების მასობრივ და მიზანმიმართულ განადგურებაში. თბილისში ფიქრობენ, რომ რუსეთის ხელისუფლებას იუნესკოს მოთხოვნაზე უარის სათქმელად სერიოზული არგუმენტები დასჭირდება.